Nüve sahibi çöz Marneus da Marneul ilers. Salam dostlar. Merim. Kardeşlerim. Allah'a çevirme kubre bu çevirme bu. Ne bu? Nüve sahibi ki de var. Çöz hardam çeriz. Kartulu olsun biz. Nüve neyle iyi kalır. Ertuğun çeviriz. Çöz mosaklı olas. Memidak ide var. Çemi gamos o davis ko madlobit. Madlobat kweni ertuğulim harda çeriz. Çöveni gundi sadmi, çöveni parti sadmi. Սորդ քոնի խարդաճերիտ ճույնմա ձլիերմա գունդմա ճույնո պարտիամ բոլո շուի դարչևնեպշի դամարջերելած գայմարջո թելի գոնից մաշտաբես ամի շեդեգատ ճեմո ծմեբո ճեմո մեգոբրեբո շեսածլեբելի գախտա ճույս կողանաշի խանգձլիվի ստաբիլորբս դամ շուիդոբիս դամխարեբա մոդի ծկվատ գուծպելած երդի ծամի դավպիքտետ Rodis kopyla asetim şu dobiyani, hangzeli şu dobiyani, stabil olur periyodu çok zor anış. Gavi senin tutkumuz da tiyen selebiz dastis. Rugor muvekse muvekese çoğun stal, çoğun skoy hanas, çoğun skhaks rugor muvekese. Konda on mebi, samu kalk da pilis verebat, zmata şoris mutlu doba. Atası ubedure bata destabilizasyon gamosa da çoğun makoy hanas. Şemdek titkos dastabil da koyla peri, titkos rahatsız akhali dalga dayıçmış şu dobiyiz de ganuitarabiz, magram şemdek hatal uğradı. Dastunda ise çok önemli bir şey. Daha sert guari, çene bulur. Ta orijinal sıvatlis, Augusto Somis, kamu usorebeli şedegi, Martat Salim zimi yaptı çok önemli bir şey. O mi yarış o elazı saçınıldı mı gobre? Ta gide bir meore prom, heli suple var omelis veratsile, sabuta karza sabuta kuyganas, oms. İs heli suple var, is politikos, is Martoli arim sahure saratu. Kelis kule baş darçın da dabrim sarım politika şi darçın. Sağan mutlu. Çüeni gundi. Kartul yonsun ebaris. Erta derti is politikuri zala. Romel mat şedzulu ki devi meure. Hangzirvi şu idomi da stabil urubis. Da ganu itare bi şemutana çöz göğanış. Esaris erta derti. Hangzirvi periyodu, vatsmiyani periyodu, oca çöz göğanız. Sabedniru darkuni omi. Ano çöyen mukallakiyebiz gabiluta sanatırı da sağ olsun ebu. Şuydoba. Da stabil uruba. Koyla priz satsesi sapuzöli, sadzirkoyli arisim şuydoba da stabil uruba. Şuydobiz gareşe megobre bu. Argan mitar deba, arz kvekana, arz kalaki, arz rayoni, arz opeli. İkrima mudumuyu destabilizasyon, ikrima mudumuyu kaos. Ay guşi ne havuk uredi. Erte tavar asit kvat. Antigmiz. Opil prezident Saakashvili, Romelis. Tavis ერთი ტელეკომპანია მთავარაცა გამოდიოდა საუბრობდა ისევ საუბრობდა ომზე. ეკითხებოდა ჟურნალისტი რა თქმა უნდა წინასწარ შეკვებულ კითხვას რომ აი ომი რო იყოს დღეს რა მოხდებოდა. წარმოვიდგინეთ ადამიანებო ხალხო მეგობრებო. იმის ნაცვლად ჩვენს მოსახლეობას ველაპარაკოთ მშვიდობაზე სტაბილურობაზე. ეს ადამიანები ისევ ფიქრობენ რევოლუციებზე დაანგრევაზე ომებზე. აი ეს სამართლიანი სიტუაცია აღარ განმეორდება ჩვენს გვამაში. Çünkü kargat duysun, halkı bıdzeniye, halk mı gadat kuyta istiyorum? Es mi çagura lizala, es Marta Santi sahipti poğaçları lizala, çam uatsla çünkü yoklanas, uats bizim. Da dam kardam şu devlet stabil olur. Çünkü Mart Marta halkı orientere bulun, kendi sorudan tavırba. Şestome bir gana armudus, mukdis şestome bir atkom da, magar mesela şestome bir. Koyla adam ya smozdi şestome. Marta oluyararız gamuna kızda gamur çevuli adam ya. Çünkü koyla ne adam ya ne bir var. Koyla smukdis şestome mat, harvezebi magar, ham koyla bir çünkü uats olur. Rastavariye, çöğen müdivarciğin, vanvitarep, kalakep, soplebs, rayonebs, municipalitebs. Bu mesela kurep çöğen mosakhle yok da çöğen skhals. Çöğen bolor vatnes ganımlı başı arra erti proyekti dava pinas. Bunlar zmarne uşi. İkni bu da eskole bir şeyne bulu, bağı bir şeyne bulu ba. Gzebi, gazi, oyla peri, oyla proyekti dinare uç. Zaliyem beyuri, armin de şey vatskın, çöğen mosakhle yok da. Magram მემინდა ეს ყველაფერი გაფთეს ხელშესახები. კიდე უფრო მეტი განვითარება უნდა შემოვიტანო ჩვენ ყველა რეგიონში, ყველა ქალაქში და ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა სოფელში. ამ მიზნით ჩვენ დავიწყეთ ახალი ინიციატივა, განახლებული რეგიონები, რომელიც არის მრავალწლიანი პროექტი, ეს არის წელს იხარჯება 500 მილიონი. ჩემი სურვილი არის რომ თითოეულ მუნიციპალიტეტში, ქალაქში მოეწყოს ევროპული ტიპის ახალი ცენტრები. რეკრეაციული სივრცეები, განახლებული ბაღები, სკვერები, ახალი ტურისტული ლოკაციები. იმისთვის რომ ჩვენო მოსახლეობა კიდევ უფრო უკეთესად კომფორტულად იქნოს თავი. ბიზნესი განვითარდეს კიდევ უფრო მეტად. ეს მთლიანობაში რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანა კიდევ უფრო გამშვენდება, გალამაზდება და გაძლიერდება. აი ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი საზრუნავი. ჩვენ ახლა თვითმმართველობის არჩევნებს ვემზადებით, გუშინ დავიწყეთ ოფიციალურ კამპანია რუსთავში.
ეს ახლა მარნეულში გვაქვს სამი თაობაზე შეხვედრები და ერთი რამ მინდა გითხრათ. ჩვენ შევარჩეთ ღირსეული კანდიდატები. ჩვენი კანდიდატის ნომერ პირველი დავალება და ამოცანა უნდა იყოს მაქსიმალური ყურადღება და კომუნიკაცია ხალხთან. ხალხთან კომუნიკაცია, ხალხზე ზრუნვა, ხალხთან მუშაობა. ჩვენ ყველა პრობლემა უნდა გადავუწყოთ ჩვენს მოსახლეობას. მეტი მუშაობა საჭირო, მეტი კომუნიკაცია, ადგილზე გასვლა სოფლებში ყველგან, ყველა უბანში უნდა ჩავიდეს მერი. ადგილზე გადაუწყვეტოს ჩვენს მოსახლეობას პრობლემა. გვირაში ერთხელ შეიძლება დაწესდეს თუნდაც მოქალაქეების მიღების საათები, რომ არც ერთ მოქალაქეს არ დარჩეს განცდა, რომ მთავრობა და კონკრეტულად ეს ადგილობრივი ხელისუფლება არ აქცევს ყურადღებას. აი ეს უნდა იყოს ჩვენი საზრუნავი. ჩვენ ცენტრალური მთავრობა ვაკეთებთ ყველაფერს და კიდევ უფრო მეც გავაკეთებთ. გვაქვს ახლა შევმუშავეთ, დავასრულეთ მუშაობა გრძელვადიანი განვითარების გეგმაზე, ხედვაზე. ჩვენ ზუსტად ვიცით, კაფეოდ ვიცით, როგორ უნდა განვითაროთ ჩვენი ქვეყანა. სოფლის მეურნეობა, როგორ სიტყვაზე ძალიან ბევრი შეიძლება ვისაუბროთ ახლა პრობლემებზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არის. აი მაგალითად 3000 სოფელს არ მიეწოდება ხარისხიანი წყალი. აი ეს უნდა იყოს ჩვენი საზრუნავი. სოფლის მეურნეობის მიწების დამუშავება, იქ იქნება ეს გაყვანილობა, გაზი, გაზიფიცირება თუ ასე შემდეგ, გზების გაყვანა, ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი საზრუნავი. ჩვენ ყველა მიმართული, ყველა პარამეტრით მაქსიმალური შედეგი დავდეთ, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. კიდევ მეტი უნდა გავაკეთოთ ჩვენ ყველა ერთად. ამისთვის მეგობრებო, საჭირო არის მშვიდობის და სტაბილურობის შენარჩუნება. იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი გარანტირებული იყოს გრძელვადიანი ძლიერი განვითარება და სწრაფი განვითარება. ამას შეძლებს, მოდი თქვათ, ერთადერთი სტაბილური გუნდი. ეს არის ქართული ოცნება. მე არ ვიზახებ ჩვენ ვართ უშესწორმონი და კიდევ ვიმეორებ, ჩვენ ვართ იდეალური. მე თვითონ დაგვიფარო, ჩვენ ამას არასოდეს არ ვიტყვით, მაგრამ დღეს ქართულ ოცნებას ალტერნატივა არ აქვს საქართველოს. ჩვენ შეგვიძლია მართვა, ჩვენ შეგვიძლია პასუხისმგებლობის აღება თვითონ ჩვენს მოქალაქეზე, ჩვენი ქვეყნის ბედზე და ჩვენი ხალხის ბედზე. ამიტომ კიდევ ერთხელ მე მინდა რა თქმა უნდა კიდევ გავიმეორებ, რომ ამ პანდემიის პირობებში გვიწევს ჩვენ კამპანიის ჩატარება, ჩვენ ახლა მაქსიმალურად მობილიზებულად უნდა ჩავატაროთ ეს არჩევნები. უნდა დავისვათ პირბადეების, პირბადეებით უნდა ჩავატაროთ ეს კამპანია, ასევე აცრები, აცრები, აცრები. ეს აცრა უნდა ჩავიტაროთ მეგობრებო ყველა. იმიტომ რომ აცრა გვიცავს. იცავს ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს მეგობრებს, ახლობლებს, მშობლებს. გარდაცვალ სიკვდილისგან. ეს არის მთავარი არგუმენტი, რაც ყველამ კარგად უნდა გავიგოთ და ეს უნდა გავითვალისწინოთ. თავრობამ ყველაფერი გააკეთა, 3 მილიონზე მეტი დოზა ჩამოვიდა ადგილზე. წარმოიდგინეთ, რომ სიტუაცია, როცა ადამიანი შეიძლება ასე ვთქვათ, ანტიდოტი თუ ანტი, ასე ვთქვათ, ვაქცინა, რომელიც უმკურნალებს პრობლემას. ეს ვაქცინები ხელმისაწვდომია და გვაქვს ჩვენ. ახლა მთავარი უბრალოდ ძალიან მარტივად ასე ჩავიტაროთ ყველამ და ნუ შეგვეშინდება. არავითარი რისკი, არავითარი საშიშროება ამას არ ახლავს და ეს ყველაფერი მითი და ჭორი და თუილი ინფორმაცია ვრცელდება სხვადასხვა მედია საშუალებით. ამიტომ კიდევ ერთხელ მე მინდა მოგიწოდოთ ყველას ვაქცინაციის პროცესის ჩართვისკენ. მოგეთ ასეთ სიტუაცია გვაქვს, ჩვენ ძლიერად უნდა გავიმარჯვოთ არჩევნებზე, უნდა დავასტაბილოთ ქვეყანა, მომდენო 3 წელი უნდა იყოს განვითარების წლები. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, მაქსიმუმ უნდა გავაკეთოთ ჩვენ მოქალაქეებისთვის. 2024 წელს კიდევ უფრო ძლიერად უნდა შევხვდეთ საპარლამენტო არჩევნებს. აი ეს უნდა იყოს ჩვენი ამოცანა. განვითარება, განვითარება, განვითარება ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობა.